ვართ იმ რაიონში, სადაც წვდებიან ჯერჯერობით რუსი ფაშისტების артиллерийის ჭურვები, მაგრამ დაცული ვართ. შენობა არის ძალიან კარი, გვაქვს თავშესაფარი, სადაც შეიძლება შევაფაროთ თავი. რამდენიმე დღის წინ ყველაზე ცხელი წერტილი, სადაც ჩვენი მებრძოლები, ჩვენი სპეცდანიშნულების რაზმი შევდიოდით და ჰქონდა ბრძოლები, სადაც დაგვეღუპა ის ორი პირველად მებრძოლი, გია ერიაშვილი და რატის ვეძახტი, დათო რატიანი. შემდეგ გობეჯიშვილი გაწმენდილია, მაგრამ ეხლა კიევის შემოგარენში ბუჩასთან მიმდინარეობს აქტიურად, მხოლოდ და მხოლოდ იქ დარჩენდა სტოია კასეთი, პატარა ადგილია კიდე. ამ წუთისთვის ასეთი ვითარება. იხევენ უკან, დაიხიეს უკან და გაიწმინდა მთლიანად ირპენი, ყველაზე ცხელი წერტი, რომლებსაც უკვე აკონტროლებს ჩვენი მხარე. ჩვენი მხარე უკრაინა. ისინი არ ებრძვიან ჯარისკაცებს, ისინი არ ებრძვიან მებრძოლებს, ისინი გაურბიან ყველა მებრძოლს ჩვენს. მაგალითად, ასეთი შემთხვევა ჰქონდა. 18 ჯავშან ტრანსპორტიორის წინააღმდეგ მოგვიწია შეტაკება 60 კაციან მსუბუქად შეარაღებულ ჯგუფს. მათ ეს იცოდნენ, მაგრამ ჩვენთან ბრძოლაში არ შემოვიდნენ. მათ დაგვიშვეს მძიმე არტილერია, წვიმა. აი, წარმოიდგინეთ, როგორც წვიმა, აი ესეთ მძიმე არტილერიდან დაგვიშვეს და მოგვიკლეს ორი მებრძოლი. არავითარ წესებს არ იცავენ. ისინი აუპატიურებენ ადგილობრივ მოსახლეობას, ჯარცვავენ. მაგალითად, ირპენიდან, სახლებიდან უნიტაზებიც კი წაიღეს. რაც თუ ხელში მოყვათ, ყველაფერი გაიტანეს. მათი საქმე არის მარადიორობა, გაძარცვა, მშვიდობიან მოსახლეობაზე ძალადობა, მიდიან და ტოვებენ საშინელ კვალს. თავიანთ ხალხს არინდობენ. იცით, ახალგაზრდა ბიჭები ყრიან ტყეში, გვამები, ახალგაზრდა ბიჭების გვამები, 18, 20, 22 წლის გვამები. აი, მე მათ წინააღმდეგ ვიბრძვი და მე გული ამიჩუღდა მაგათი გვამების შემხედვარი და დამნახავი. აი ასე იქცევიან ისინი. სხვას როგორ დაინდობენ, როცა ისინი თავიანთ გვამებს, თავიანთ დაჭრილებს არ პატრონობენ, არ გაყავთ. ჩვენ ჯგუფში, სადაც ჩვენ ერთ-ერთ სპეც დანიშნულების რაზმთან ერთად ვიბრძვით, ვართ დაახლოებით 30 ქართველი, ვიწევს რიგობით გასვლა ცხელწერტილებში. რატომ არის ეს საქართველოს ომი? არ ვიცი, პასუხი ყოველთვის ერთი მაქვს. საქართველოსიც არა, ეს საქართველოს ომია, იმიტომ რომ თუ გადარჩა უკრაინა, თუ გაიმარჯვა უკრაინამ, გაიმარჯვებს საქართველო. თუ გაიმარჯვა უკრაინამ და საქართველომ, გაიმარჯვებს ცივილური სამყარო. თუ გაიმარჯვა ცივილურმა სამყარომ, ბოლოს და ბოლოს დაემხობა ეს ბოროტების იმპერია და სოფლიო გათავისუფლდება. სოფლიო მინიმუმ 100 წლით დაისვენებს.